Საატესტატო გამოცდები კი ახალი სისტემით წელს პირველად ჩატარდება. მე-12 კლასის მოსწავლეებს ატესტატის ასაღება 8 გამოცდის ჩაბარება მოუწევთ. საკითხების სირთულის მიხედვით რამდენიმე ეტაპა დაიღო. აბიტურიენტების ტესტებს კომპიუტერის მეშვეობით საკუთარ სკოლებში ჩააბარებენ. საატესტატო გამოცდების პროგრამები 2010 წლის დასაწყისში მომზადდა და წლის ბოლოს დამტკიცდება. Საატესტატო გამოცდები წელს პირველად ახალი სისტემით ტარდება. 2011 წლის საატესტატო გამოცდების პროგრამები უკვე დამტკიცებულია. ქართული უცხოური ენები, მათემატიკა, ქიმია, ბიოლოგია, ფიზიკა, ისტორია და გეოგრაფია. ეს ის საგნებია, რომელთა ჩაბარებაც მე-12 კლასელებს ატესტატის მისაღებად მოუწევთ. Საატესტატო გამოცდები ჩატარდება 8 საგანში. მინიმალურ კომპეტენციას შეამოწმებს ეროვნული გამოცდების ცენტრი ბავშვების და მხოლოდ ამის შემდგომ მიენიჭება ყველა კურს დამთავრებულს საატესტატო. აბიტურიენტებმა ტესტები კომპიუტერის მეშვეობით უნდა შეავსონ. ელექტრონულ საგამოცდო ტესტ მე-12 კლასელები საკუთარ სკოლებში ჩააბარებენ. თითოეულ საგანში გამოცდა საქართველოს ყველა სკოლაში ერთ დღეს ჩატარდება. შეიქმნება საგამოცდო ბაზა და მასში შემავალი საკითხების სირთულის მიხედვით რამდენიმე კატეგორიად დაიყოფა. გამოცდა საშუალო სირთულის საკითხები დაიწყება. ამ კითხებზე პასუხის გაცემის შემდეგ პროგრამა ცოდნის დონეს შეაფასებს და გადაწყვეტს შემდეგ რა სირთული საკითხები მისცეს აპლიკანტს. აბიტურიენტების შედეგებს გამოცდის დამთავრებისთანავე გაიგებენ. გამოცდის შედეგი არანიშნის, არამედ კონკრეტული ნიშნულით გამოიღება. ხატება რაც წლიურ ნიშანზე გავლენას არ მოახდენს. მე იმედი მაქვს რომ ეს ახალი სისტემა რომელიც კომპიუტერის მეშვეობით გულისხმობს გამოცდის ჩაბარებას და მაქსიმალურად ეფექტურად ზომავს კონკრეტული მოსწავლის შესაძლებლობას წარმატებით დაენერგება ჩვენს ქვეყანაში და ეს იქნება ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი. მე-12 კლასელებს საკუთარი ცოდნის შემოწმება განათლების სამინისტროს ვებგვერდზე გამოქვეყნებული საგამოცდო ტესტების საცდელი ვერსიით უკვე შეუძლიათ. გაიხსენეთ დავით გურამიშვილის ლექსის სწავლა მოსწავლეთა. როდის გაიხარებს მე ვენახე მწიდნავი. მე-12 კლასელებს პასუხისგაცემა მსგავს კითხვებზე მოუწევთ. აბიტურიენტებმა საატესტატო გამოცდებისთვის მზადება უკვე დაიწყეს. ჯერ ტესტებისთვის არ გადამიხედავს, მაგრამ როგორც კვირდებიან, რთული არ უნდა იყოს. მე თვითონ სამსაგანში ვემზადები და დანარჩენებისთვის ჩემით ვცდილობ. მე-12 კლასელებისგან განსხვავებული აზრი აქვს საქართველოს განათლების ლიგის პრეზიდენტსა და მოძრაობა არასხელმძღვანელს. მათი თქმით, ტესტები რთული იქნება ბავშვებისთვის, რომლებიც სკოლაში მხოლოდ იმ საგნებს სწავლობდნენ, რომლებიც მისაღებ გამოცდაზე უნდა ჩაებარებინათ. არ არის მარტივი იმის გამო იმ ბავშვებისთვის, რომ ამ ხელისუფლებამ მე-7 კლასიდან იწყება საბუნებისმეტყველო მეცნიერებები, ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია. არ ისწავლებოდა პრაქტიკულად სკოლაში. ეს გამოცდები ჩაბარდება კომპიუტერით. რეალურად ხულოში მცხოვრები ბავშვები, არ ვიცი, ჩხოროწყუში ძალიან ბევრია სოფლებში, რეგიონებში მაცხოვრებელი ბავშვები, ხარაგაულში, ზესტაფონში, სოფლებში მაცხოვრებელი ბავშვები არ ფლობენ კომპიუტერს. საატესტატო გამოცდების პროგრამები 2010 წლის მარტში მომზადდა და წლის ბოლოს დამტკიცდა. მე-12 კლასელებმა გამოცდების გაპროტესტება ოქტომბერში დაიწყეს. აქციების საორგანიზაციო პროცესში 73 სკოლა მონაწილეობდა, თუმცა მოსწავლეების პროტესტის მიუხედავად წლის ბოლოს მაინც რვა გამოცდის ჩაბარება მოუწევთ.